რავიც ახლა მე ერთს გეტყვით ახლა ჩემზეც ამბობდნენ და სხვებზეც რომ ქსენოფობიური განცხადებები და პოზიციები თავართ დაჯერებულები და არა ვარ ეგეთები ნამდვილად ეს იყო შავი პიარი რომელსაც სერიოზულად აგორებდა ხოლმე ხელისუფლება და უცხო ჩვენ კოლეგებთან მიქონდათ რაღაც სხვადასხვა გამონათქვამები სხვადასხვა კონტექსტიდან ამოგლეჯილი რომ ესეთი სურათი დაეხატათ ამიტომ მე ვფიქრობ დავით არახველიძესთან დაკავშირებით მისი პოზიცია რა არის დევნილების მდგომარეობის გამოსწორებასთან დაკავშირებით რამდენად კარგი ორგანიზატორია რამდენად თვითონ დევნილია რამდენადაც ვიცი ეს არის უფრო მნიშვნელოვანი ჩემის აზრით ვიდრე ის ახლა საარჩევნო კამპანიის დროს ვინ სად გაფრაზდა და ვინ რა თქვა ეს არ არის ხო მთავარი მომენტი მე მესმის რომ თქვენ უნდა გაატაროთ ფილტრში ყველა კანდიდატი და ეს ძალიან კარგია და ნორმალური მოვლენა მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ თვითონ ბატონ დავითთან თუ თქვენ გექნება სურვილი და მასთან დასვა სამკითხებს და მას გააცემინებთ პასუხებს იქნება გაცილებით ლოგიკურია ვიდრე მე რომ მეკითხებით ახლა დავუშვათ რა ვფიქრობ მე ვფიქრობ ამას რა ჩემზეც არჩელებდნენ და არა ვარ ქსენოფობი ნამდვილად არც ნაციონალურ უმცირესობებთან ამ აქვს პრობლემა არც რელიგიურ უმცირესობებთან პირიქით ვფიქრობ რომ ძალიან ტოლერანტი ადამიანები ვარ მაგრამ სანაირად არჩელებ და ხელისუფლება ამიტომ მე სხვაზე როგორ ვიმშვენიერო